გამარჯობა, დიას ახალი ამბავის სამსახური ღიათერში განაგრძობს მუშაობას რეგიონში განვითარებულ მოვლენებს. მე სოფო ახალკაცი წარმოგიდგენთ. ყაჩაღობის მცდელობა კასპში. სოფელ ახალქალაქში მცხოვრები მოხუცი სახლში დანიშნეს, თუმცა თავდასხმელი მოიგერიეს და ვერაფრის აღება ვერ მოასწრო. გაქცევამდე ბოროტმოქმედმა 80 წლის მოხუც ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენა ქალი ნეკნების მრავლობითი მოტეხილობითა და ვინი შერყავით კასპის ავადმყოფოშია მოთავსებული. ადგილზე მთელი ღამის განმავლობაში ექსპერტ კრიმინალისტები მუშაობდნენ. ფაქტზე აღძრულია სისხლის სამართლის საქმე და დაწყებულია გამოძიება. Ik ვიყავით უკვე სახლში, ვიღაცამ დაუძახა, გულოპაპაო და სალმე დედა გავიდა. ხო და მე აღარ გავყე, მე ვიფიქრე რომ ვიღაც ახლობელი იყო. Და მე რომ აღარ შემოვიდა, დააგვიანდა 1-5 წუთი რომ გავიდა. Მე გავიხედე გარეთ და ვეძახდი რომ სათხარმეთქი და ხმა არაფერი არის მოდა და უცებ სარდაფიდან ამოვიდა ვიღაც მამაკაცი და გარბო და არაფერიო არაყი ვიყიდეო და გადახტა იქედან რა კედლი და კედლი ხო იქედან მოიყვანეს სალომე არა სამომწყო რო ჩავედი დაბლა სალომედეი და მაინც არ ჩანდა გავიხედე იქეთ სიბნელისკენ რა ის სარდაფი სადაც უკვე იქედან მოდიოდა ბობღვით მოდიოდა სულ ესენი სულ ისინი ქონდა თეთრი რა ალბათ რომ აგორავა ხალათი სულ გახსნილი ქონდა და ისა მითხრა რომ ჩუმათიყავიო რა მოხდა მეთქი ქცემა და ჩუმათიყავიო ჩუმათო თავდასხმული ყო შემოიჭრეს ბებოს 80 წლის ასაკის თავდატონია თავდასხმის პროცესში დანამიადო უფრო ზედ ჯერ პირველ რიგში კიბერდან ჩამოათრია თორმოც და ჩამოთრევის შედეგად მე დანა მიადო და უძმაწური შეწყვეტით მიმართა და ანუ თანხის გამოძალვას ითხოვდა. ამ პერიოდში გამოვიდა თალბატონი რომელიც ბებოსთან ერთად რჩებოდა ამის თევით. რა ხდება ბებო კომშვიდობაო რა დაიძახა ამ შედეგად დაფრთხა და გაიქცეს პიროვნებ. პოლიცია მიმართეს სასტრაფომ გადაიყვანა და ანუ სხვა დეტალებს ვერ მოგახსენებ. გადასულა ღობიდან და ეზოში ეძახის. აი ეს ბებოს კასინი და მე თანმხლები ვინც ახალდა მეზობელი იყო თუ მეგობარი დაიბია ამ ქალმა 80 წლისა თუ მეტი ალბათ დაახლოებით რომ დაიგვიანა მოაკითხა გამიგე და მაგდროსა ესე იგი კედელიდან გადმომხტარა ის პიროვნება არაფერიო დავამთავრეთო თორმე რა ვიცი როგორც მითხრა დანა ქონია ყელზე მოდებული და ფულს და რა ვიცი ძალავდა რაღაც რაღაცეებს და რა წაიღო და რა არ წაიღო მაგაზე ვერ გეთქვით ვერაფერი